და ეს ხორციელდებოდა სხვადასხვა სფეროში, მათ შორის კატასტროფული მდგომარეობა, ეკოლოგიის და ამას აღიარებს ყველა, რომ პრაქტიკულად მართლაც დავარდ ეკოლოგიური კოლაფსის წინაშე ხრეს, რომ არ მოვთხოვონ მათ, ასე ვთქვათ, რომც არ მათი სურვილი რომც არ იყოს ჩვენი სახლების აღება, ყველა სახლი გახდება ავარიული. რა თქმა უნდა, მეფერე იქნება ავარიული. ახალი კონსტრუქცია აშენებს ჩვენი სახლები აბსოლუტურად უყელავ ჩათვალეთ, რომ ეს სახლები იძულებული იქნება უბრალოდ გახდეთ ამსახლები. აი ასეთი გეგმა იყო და არის ეს ჩადებული ამ საბოლოო ჯამში ეს არის. მოკლედ, ეხლა ჩვენ მინდა შემდეგი გითხრათ. ბატონო, კი ბატონო, კი გენაცვალე, ჩვენ უნდა შევიკრიბოთ ხოლმე უკვე ეს მეთოდი, მესიჯების მოდის კომპიუტერით, გაფრთხობინებს ჩვენ ხავს ჩვენი კოორდინატორები, ახალგაზრდებიც ძალიან აქტიურობენ და აი ასე უნდა გავაგრძელოთ ეს შეხვედრები. ალბათ ამ კვირის ბოლომდე აუცილებლად ძალიან გთხოვთ, გაგვაფრთხილეს თუ ნახავთ, რომ მოადგა მანქანა, ვინც დაინახავს მოსახლეობის რომელი მხარეც არ უნდა იყოს, სასწრაფოდ გამოიძახეთ ტელევიზიები და ჩამოდით და დადეგით იქ, რომ 20 კაცებს რომ მოგროვდეს, უკვე ეს იქნება იმის საწინდარი, რომ ისინი პრაქტიკულად ვერ შევლენ აქ ამ ტერიტორიაზე. როგორმე სანამ სასამართლო ყადაღას დაადებდეს, ანუ სარჩელს მიიღებდეს და შემდეგ დაადებდეს, ჩვენ ასეთი გზით ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ. ამიტომ ძალიან მხიზლად ვიყოთ.